თხემშვიდობისა ჩემო მეგობრებო, მოგესალმებით და მოგიკითხავთ ყველას დიდი სიყვარულით. თქვენთან მოვედი ახლა ესეთი საჯარო გაშლით, თუ რაც ამოვა ქვემოდან. ბედის ბორბალი, აი რა პროცესი გაქვთ ახლა? კი, ბედის ბორბალი ტრიალებს, ჩემო ძვირფასებო, და ახლა ხართ აი ამ პროცესში. მოდი ვნახოთ ახლა. დავიწყებ. ანუ ბედის ბორბალი, დღევანდელი ჩვენი თემა იქნება ბედის ბორბალი. და ახლა მე დავიწყებ თქვენი ენერგიებით, თუ ვინ მიყურებთ, როგორი ადამიანები მიყურებს. ძალიან მესაკუთრეები მიყურებთ. ადამიანები, რომლებიც ახლა მოგონებებში არიან წარსულის ფიქრში და გადაწყვეტილების წინ განან წარსულში დარჩნენ თუ მომავალში გაიხედონ. აი ნახეთ მეგობრებო, წარსულში დარჩეთ თუ მომავალისკენ გაიხედოთ. აი ესეთი გადაწყვეტილების წინაშე გახართ. ანუ თქვენი ბედი თქვენს ხელშია. თქვენი ბედი თქვენ ხელშია. ვინ შემოვა და ვინ გავა თქვენი ცხოვრებიდან. ვინ დარჩება და ვინ წავა. ანუ ეს თქვენი გადასაწყვეტია. წარსული თუ ახალი, წარსული თუ მომავალი, თუ ახალი. ვის აირჩევთ? აი ესეთ გადაწყვეტილების წინაშე გახართ, ჩემო ძვირფასებო. სიყვარული და ბედის ბორბალი ისე. აი ორივე დასტაზე ბედის ბორბალი, ჩემო ძვირფასებო. ეხლა თქვენ ისეთ პერიოდში ხართ, რომ თქვენი ბედი თქვენ ხელთაა და რასაც გადაწყვიტავთ, ისე იქნება. როგორსაც გადაწყვიტავთ, ვისაც აირჩევთ, რა გზასაც აირჩევთ, წარსულში დაბრუნდებით თუ გზას გააგრძელებთ, იგივე სამსახურში დარჩებით თუ ახალში გადახვალთ. ანუ თქვენი გადასაწყვეტია, ყველა მოერგეთ თქვენს პოზიციას ძალიან გთხოვთ და იქედან გამოიტანეთ დასკვნა თუ რა გადაწყვეტილების წინაშე გეხართ. ეს თუ კი ეხება პარტნიორს, მაშინ პარტნიორი, რომელს დათანხმდეთ. წარსული თუ ახალი, ანუ ბედის ბორბალი, ბედის გადაწყვეტილების წინაშე გახართ, ჩემო ძვირფასებო, ასე რომ ეხლა მოდი დავიწყოთ თუ რა ხდება, აი რასთან გვაქვს საქმე, ჩემო ძვირფასებო. ძალიანაც კარგი. ბედის ბორბალი, კი, ბედის ბორბალი. აი, თქვენი ბედის ბორბალი. თქვენი კარტი, თქვენი ორი კარტი. ახალი დაბადება, ახალი ცხოვრება, სიახლეები, ბედის ბორბალი ისეა დატრიალებული, რომ აი უნდა გადაწყვიტოთ. საით და რა წახვიდეთ? აი დასასრული და დასაწყისი. ძველი ცხოვრების დასასრული და ახალი ცხოვრების დასაწყისი. ბატონო. კი, უნდა გააგრძელოთ გზა ჩვეულებრივად, თითქოს არაფერი მომხდარა, სტაბილურად. თქვენ გადადიხართ, ან უკვე ხართ თქვენ სტაბილურობაში და არაფრის შეცვლა რატომღაც არ გინდათ, ჩემო ძვირფასებო. თუმცა გაურკვევლობაში ხართ თუ ვერ გაგირკვევიათ რა გინდათ, საით წახვიდეთ, ვინ შემოუშვათ, ვინ გაუშვათ. თქვენთან ორი პარტნიორი მოდის თქვენთან, ჩემო ძვირფასებო. ორი პარტნიორი მოდის თქვენთან, რომელთანაც გექნებათ გადასაწყვეტი, მარჯვენა თუ მარცხენა, წარსული თუ მომავალი, ძველი თუ ახალი. აი ესეთ გადაწყვეტილების წინაშე გახართ უკვე, ან თუ დადგებით, აი წუთზე დადგებით. ნუ იჯივუტებთ, ნუ იჯინიანებთ, რაც მეტ ხანს გააგრძელებთ ამ ყველაფერს და რომელი ავირჩიო უფრო მეტ ხანს იქნებით ამ სიტუაციაში, გაურკვეველ სიტუაციაში, მით უფრო თქვენთვის ძალიან რთული იქნება ამ გზა გასაყარჯვარედინზე თუ როგორაა, ჩემო ძვირფასებო, რომ გადაწყვიტოთ თუ რა გააკეთოთ, ასე რომ დიდხანს არ იფიქროთ. იმიტომ რომ თქვენ გელოდებათ ოჯახი, თქვენ გელოდებათ დიდი სიყვარული, თქვენ გელოდებათ ძალიან დიდი გრძნობები, რომლებიც თქვენ უნდა გადაწყვიტოთ. თქვენს გარდა ამ ყველაფერს ვერავინ ვერ გადაწყვიტავს. და თუ კი თქვენ ვერ გადაწყვიტავთ და დიდხანს იჭიანურებთ ასე, ბოლოს ბედი მაინც გადაწყვიტავს ამ ყველაფერს და თქვენი სურვილები. ეს ის არის, რაც თქვენ გსურდათ. ეს ის არის, რაზეც თქვენ ოცნებობდით. მეორე საჯარო გაშლა უკვე რომ აი ამას იმეორებს დასტა, ჩემო ძვირფასებო. კიდევ როგორ დატრიალდება თქვენი ბედის ბორბალი და ტყუილებიდან გამოდიხართ. საკუთარ თავზე იშრომებთ საკუთარ გრძნობებზე, საკუთარ თავთან იშრომებთ. მოკლედ გადადიხართ გამოცდილ, აი მეგობრებო, რა ვქნა, აი ესე ხმლებით
მოჭრით თქვენ ბედს, თქვენ ბედს დაუკავშირებთ თქვენ თვითონვე. თქვენს გარდა ამ ყველაფერს ვერავინ ვერ მოაგვარებს, ასე რომ რამდენიც არ უნდა ეჭიდოთ საკუთარ თავს, მაინც ვერაფერს ვერ შეცვლით. იმიტომ რომ ბედის ბორბალი უკვე ტრიალებს და ძალიანაც კარგია რომ ტრიალებს. აი რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა. მოდი ახლა მე მინდა ვკითხო, სიახლეებს მოულოდნელად მიღებული გადაწყვეტილება, მოულოდნელად მიღებული შეტყობინება, რაღაც შეტყობინებას მიიღებთ. რასთან დაკავშირებით იქნება ეს შეტყობინება? ადამიანი, რომელიც იბრძოლებს ამ ურთიერთობისთვის, შეტყობინებას მიიღებთ ამ ადამიანიდან, ამ პარტნიორიდან, ამ მამაკაციდან, ამ ქალბატონიდან, გააჩნია ვინ მიყურებთ, რომ პასუხისმგებლობას ვიღებთ თქვენზეო. ამას გეტყვით, ჩემო ძვირფასებო. კი, ბატონო, და თქვენ ამ ყველაფერს ელოდებით. ანუ ვისაც ელოდებით, იმ ადამიანიდან მიიღებთ მოულოდნელ გადაწყვეტილებას, მოულოდნელ შეტყობინებას, ეს შეტყობინება იქნება თქვენთვის შოკის მომგვრელი. ეს არის ორიანებთან კავშირი. 2 დღე, 2 საათი, 2 კვირა, 2 თვე. ეს შეიძლება იყოს კიდევ ორიანებთან კავშირში თქვენი პარტნიორი, თუ კი ვერ ხვდებით ვიზე ვსაუბრობ. ეს შეიძლება იყოს ორიანებთან კავშირში პარტნიორი, 2 პარტნიორიც, აი რადგან ენამ მიყივლა, 2 პარტნიორის გადაწყვეტილება გექნება, 2 პარტნიორთან გექნებათ გადასაწყვეტი, რომელი აირჩიოთ. და კიდევ ის რომ თქვენი პარტნიორი იქნება ორიანებთან კავშირში, 2 მანქანა, 2 შვილი, 2 სამსახური, 2 ტელეფონი და ასე შემდეგ. ეს შეიძლება იყოს წარსულიც და ეს შეიძლება იყოს მომავალიც, თუმცა თქვენი წარსულიდან ისეთი გულნატკენი ხართ, ჩემო ძვირფასებო, რომ იქ დაბრუნება თქვენ უკვე აღარ გსურთ, რადგან აქ არის ნახე წასვლა და აღყვავება, ანუ წარსულიდან თქვენი წასვლა. წარსულს დატოვებთ წარსულში და ახალისკენ გაიხედებით. ძალიან კარგია. რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? ეს ურთიერთობა მოგიტანთ გამოცდილებას. ეს ურთიერთობა მოგიტანთ პრობლემების გადაჭრას და განაჩენის გამოტანას. გადაწყვეტილება უნდა მიიღოთ, ჩემო ძვირფასებო. თუ გინდათ რომ პრობლემები მოაგვაროთ, უნდა აი საკუთარი თავს ნუ მოიტყუებთ. წარსულში დაბრუნებით საკუთარ თავს ნუ მოიტყუებთ მეგობრებო. წარსულში თუ დაბრუნდებით გელოდებათ იგივე მანიპულაციები, ტყუილები, სამკუთხედები. აქ არის კიდევ ისევ და ისევ გადაწყვეტილების წინაშე დგას, საკუთარ თავს იტყუებთ და მერე უფალს შეევედრებით ისევ შველას, ასე რომ თქვენი გადასაწყვეტია. თუმცა გზა უკვე იცით, საითაც უნდა წახვიდეთ. სიახლეებისკენ ახალი შემოთავაზებები გელოდებათ ადამიანიდან, რომელიც იქნება თქვენი მეგობარი, თუმცა ამ ადამიანს უნდა თქვენთან ძალიან დიდი გრძნობები და სიყვარული. თქვენ ამ ურთიერთობით წახვალთ წარმატებისკენ, სირთულეების გადაჭრის და პრობლემებს მოაგვარებთ, ანუ გამოდიხართ გამარჯვებული და აი ეს თქვენი სიახლეები, რომლიდანაც ჩემო ძვირფასებო, აი ესეთ სიმშვიდეს მოიპოვებთ. ასე რომ კარგად დაფიქრდით, სანამ რაიმეს გადაწყვეტავთ წარსულთან დაკავშირებით, აი ძალიან კარგად დაფიქრდით თუ სად აპირებთ ისევ დარჩენას. აი დღეს რატომღაც ძალიან დაბნეული ვსაუბრობ მეც, როგორც ჩანს, იმიტომ რომ თქვენც ასევე ხართ, მომიტევეთ ამის თქმისთვის, თუმცა რასაც მაჩვენებს ჩემი ინდასტები და გრძნობ, იმას გეუბნებით, ჩემო ძვირფასებო, ასე რომ თუ გინდათ იყვეთ გამარჯვებული, უნდა წახვიდეთ წინ, პასუხისმგებლობა აიღოთ საკუთარ თავზე და იფიქრეთ იმაზე, თქვენ რა გინდათ, თქვენ რა გსურთ, ჩემო ძვირფასებო, სამყარო თქვენს გვერდითაა. ამაზე არ ნერვიულოთ, უბრალოდ თქვენ როგორი ცხოვრება გინდათ. იყავით სამართლიანები საკუთარ თავთან და სხვებთანაც და დაისვენეთ ცოტა კიდევ. დაისვენეთ ჩემო ძვირფასებო და ეს დასვენება თქვენ მოგიტანთ ყველაფერს სასიკეთოს, უკან არაფერზე არ დაიხიოთ, ასე რომ არაფრის არ შეგეშინდეთ, უფალი თქვენთანაა, სამყარო თქვენთანაა, ასე რომ ჩემო ძვირფასებო, წინ რო იტყვიან, წინ, კიდევ რჩება თქვენ. წარსულში არ დარჩეთ. წარსულში იქ, სადაც ცუდად ხართ, წარსულია და წარსულში არ დარჩეთ. ჩემო ძვირფასებო, გადით გარეთ, მზეზე. ყველაზე კარგი რჩება, გადით მზეზე, იყავით სამყაროსთან ახლოს და იფიქრეთ იმაზე, თუ თქვენ რა გსურთ, თქვენ რა გიხარიათ. მე კი გელოდებით კომენტარებში.